Mă mi-am video live-ul, pasuhi gauce, tadocis copil minis, calbaton, tina hidașels, sadacis, online gazetan sau bristros, atschadeps rom, tavit nem sa disbral de beps, pasuh sargacem, suinaidan, mevar, avadm copi. Asta mi-am dat pasuhi gauce, mis copil muad giles, calbaton anadolizes, romelic, trebuie obit, ucat stilops politicuri, activoba gana horcielus. Sak meheba, oria ta stecus metels, სამხედრო ბაზაზე ჩადენილ ვანდალურ აქტს, ეს არის მცირეწლოვანი ბავშვების წამება, რა დროსაც ყარაულის უფროსმა ნიკოლოს ქველაძემ შეტყუებით გადაიყვანა საყარაულო შემოღობაზე მცირეწლოვანი ბავშვები, მოატყუარა მათ, რომ ჩასვავდა ტანკებში სათამაშოდ, უპირველეს ყოვლისა ისინი შეურაცხო, აბანავა ხანძარ საწინააღმდეგო კასში თავით, ფაქტიურად აღრჩობდა იქ, შემდეგ შეიყვანა გასახდელ ოთახში, სადაც ჯარისკაცები ტანსაცმელს აშრობენ წვიმის დროს და დასვა დენის გამათბობელზე, სადაც დენის ჩამრთველ გამორთველი ეგრეთ წოდებული რუბინიკით ეთამაშებოდა მათ, როგორც უკეთებდა დენის კამის იმიტაციას. გარდა ამისა, შეშის ღუმელიდან გამოიღო ნახშირი და უსვამდა მათ სხეულებზე. ბავშვები ტიროდნენ, იყვნენ აფექტურ მდგომარეობაში, აი ამ ყვირილის ხმაზე საყარაულო შენობაში შევიდა უფროსი ლეიტენანტი ლევან კობაიძე, რომელმაც შეაჩერა მათი წამება, ბავშვების წამება. ლევან კობაიძე იყო ნაციონალური მოძრაობის დროს უდანაშაულოდ დაჭერილი და გასამართლებული გლდანის ციხე, გლანის ჯოჯოხეთ გავლილი ოფიცერი, რომ მან ყველაფერი ამის შესახებ მოახსენა სამხედრო ბაზის მეთაურს ილია ლუტიძეს, რომელმაც არანაირი რეაგირება არ მიიღო აღნიშნული შესახებ. თვითონ საყარაულო მსვლელობის პროცესში ეს ბავშვები მოვიდნენ ჩემთან, განმიცხადეს აღნიშნული დანაშაული შესახებ. დავინტერესდი, მოვიკვლიე, გამოკითხე ლევან კობაიძეს ეს ამბები, დამიდასტურა მან ყოველივე, რის შემდეგაც მე მოთხოვე ლუტიძეს, მიემართა სამხედრო პოლიციისთვის. ყოველივე ამის შემდეგ სამხედრო ბაზის მეთაურის შტაბის უფროსისგან, ეს იყო ირაკლი შაიშმელაშვილი, მე მივიღე პირადი სახის მუქარები, რაზეც მე უკვე პირადად განვაცხადე სამხედრო პოლიციაში და გენერალურ ინსპექციაში. გენერალურ ინსპექციას თინა ხიდაშელის დროს ხელმძღვანელობდა 26 მაისის პროკურორი, თინა ხიდაშელის თანაპარტიელი და თანამოაზრე, რომელმაც რა თქმა უნდა მხოლოდ და მხოლოდ ეს საქმე შემოაბრუნა ჩემ საწინააღმდეგო, დაიწყეს ჩემი დევნა, ეს იყო სხვადასხვა ხასიათის, მოითხოვდნენ ჩემგან დუმილს, მე მივმართე პროკურატურას სისხლის სამართლის საქმის აღძრისთვის. დაიწყო სისხლის სამართლის საქმის გამოძიება ქალბატონმა თინა ხიდაშელმა, სერგო ძაგნიძის, მაშინდელი სამხედრო პოლიციის უფროსის მითითებით, აი აღნიშნულ ბავშვებთან მიაგზავნა სამხედრო პოლიციის ჯგუფი, რომელსაც მეთაურობდა ვიცეპოლკოვნიკი, მათ დააშინეს ბავშვები, აღნიშნული ბულინგის მსხვერპლი ბავშვები, რომ უარ იყოთ ეს განცხადება, რომელიც ჩემს მიერ იყო გაკეთებული, გაიყვანეს ოთახიდან და ტუჩზე თითის მიდებით უთხრეს, რომ მათ ისინი არავის არ ყავდათ ნაწამები. ბოჭკაში გაბანავე ეს? ისა, ვინმე იყო შენ თანმოსული პოლიციიდან? ჯარის პოლიცია ორი იყო, ვიცა პოპოვნიკი, ექსალდენა კიდე ერთ. აჰა, ოთხი იყვნენ სულ მოსულ? ხო. ასაგებია. ერთ ვიცა პოპოვნიკი იყო, ერთ სერჟანტი იყო. როგორ გითხრეს თუ? როგორ გითხრეს? ჩუ, ბოჭკაზე ვთხარი ჩუ. ანუ როგორ იყო ბოჭკაზე, რო უთხარი, რო ესა რა ქვია? აბანავე ისა ჩუ. როგ ხელით განიშნეს? რა ჟესტი გააკეთე, შეგიძლია მანა ხო? ეს როცა უთხარი, რომ ბოჭკაზე მეორე მიტირა? დაჩტირა და გავიჟი აღარ გაკეთა. ეს გახსოვს იქ რო შემოვიდა საყარაულო შენობაში? მაშინაც ის ბავშვები ციკ იყვნენ ხო სამივე? თავისთავად ამან უკვე რეპრესია დაგუთხოვეს შეიარაღებული ძალებიდან სხვადასხვა მოტივებით. მაშინ გადაწყვიტა ქალბატონი თინა ხიდაშელის და ანადოლიძის პოლიტიკურმა მართველობამ, რომ ეს საქმე არ იყო სამართლის საქმე, ვინაიდან ეს იყო მათი პოლიტიკური იმიჯის საქმე, და ასე დამალეს ვანდალური დანაშაული, რომელიც თავისი სისასტიკით მხოლოდ ფაშისტურ გერმანიაში მომხდარ საკონცენტრაციო ლაგერის პროცესებს წააგავდა. არათუ ერთ-ერთი ყველაფერი ეს იყო. იძულებული გავხდი პირადად მომეპოვებია აღნიშნულის დამადასტურებელი დოკუმენტური მასალა. გამოდის, რომ ვიმოქმედე სამხედრო პოლიციაზე და
პროკურატურაზე ეფექტურად მოვიძიეს მცირეწლოვანი ბავშვები და ჩავწერე მათთან ინტერვიუ, სადაც სრულიად დაადასტურეს ჩემს მიერ მოხსენიებული ფაქტები. Და მივიტანე პროკურატურაში, პროკურატურამ ძალიან ზანტად აღძრა საქმე ამის შესახებ, ვინაიდან ქალბატონი ხიდაშელი იყო ყოფილი მინისტრი, რა თქმა უნდა, ის საერთოდ არ დაკითხეს ამ დანაშაულის გამო. Და დღეს ვიღებთ ესეთ შედეგს, რომ ესეთი კრიმინალის ჩამდენი ადამიანი გამოდის პოლიტიკური ინტერესებით და აკეთებს პოლიტიკურ განცხადებებს და საზოგადოებაში თურმე მას ფასი და წონა უნდა ჰქონდეს. ახლა მე წარმოგიდგენ თქვენ ფრანგულ დოკუმენტებს, სადაც ჩემი ჯანმრთელობის შესახებ არის ინფორმაცია, მე ვარ სრულიად ჯანმრთელი, ასე რომ მე მინდა პასუხი გავცე ქალბატონ თინა ხიდაშელს, მე ავანთყოფი არა ვარ, პირიქით ვარ საკმაოდ ადეკვატური ადამიანი. ახალხო დამცველმა ნინო ლომჯარიამ შეიტყო, რომ ეს დანაშაული იყო ჩადენილი მათი თანამოაზრეების, თინა ხიდაშელის და ანადოლიძის მიერ. ყოველ შემთხვევაში დაფარული იყო მათ მიერ ეს დანაშაული. არა თუ მოიკვლია ეს საქმე, ეს არის სიცრუე, რომ აცხადებენ თითქოს რამე მოიკვლია. მე მისული ფაქტებით სახალხო დამცველის აპარატთან არც კი მიმიღეს სასაუბროთ და საერთოდ უარი განაცხადა. ქალბატონმა ლომჯარიამ შემხვედრო და ენახა ეს ვანდალური აღიარება აი ამ მცირეწლოვანი ბავშვების და მიეცა შესაბამისი რეაგირება. გაგაგებიებთ მალე რაშიც არის? გაგაგებიებთ მალე რაშიც არის? ჩაიდო. მობრძანდით გენაცვალე? სახალხო დამცველის მოადგილე ხო ხარ? მობრძანდით და გაგაგებიებთ ხო რაშია საქმე? ხო გაინტერესებს, თუ არ მოსულხარ მოდისთვის გაგაგებიებ რაშია საქმე? ბავშვების წამების ამსახველი და აღიარებითი ჩვენება ვართ. მიათითეთ ერთი ქალბატონს, რომელიც მოადგილია და იზახსო მოადგილია ლომჯარიასი. აი ამ ფირზე არის აღიარებითი ჩვენება, რომელიც შეერაღებს და ტექნიკის სამხედრო ბაზაზე 7 ლამდი ასაკის ბავშვები გადაიყვანეს სამხედრო მოსამსახურეებმა. მოატყუეს, რომ აცვამდნენ ტანკებში, სინამდვილეში ჩასვეს ხანძარსაწინააღმდეგო განსამუხ მინში თავით, შემდეგ შეიყვანეს საყარაულო ოთახში, ჩახადეს შარულები, დასვეს შეშის ღუმელზე და ეთამაშებოდნენ დენის ამთვლ ჩამოთვლით დენის კამის იმიტაციას. ეს ცოდა სამხედრო ომბუდსმენმა თამარ გაბიანმა, რომელმაც არანაირი ღონისძიება არ გაატარა აღნიშნულთან დაკავშირებით, ეს მოხდა ხიდაშელის დროს. სამხედრო პოლიციის უფროსმა ბატონმა სერგო ზაგნიძემ პირადად დამალა ეს ფაქტი და აი ამ ვიდეო ფაილში არის საუბარი. მიგზავნეს სამხედრო პოლიციის თანამშრომლები კონკრეტულ ოჯახში, გაიყვანეს ბავშვები გვერდზე და ტუცეთითის მიდებით აიძულეს მათ სიჩუმე, რათა დაემარათ ის წამების ფაქტი, რაც იმ ნაწილში მოხდა. ყველაფერი დაწინაურებულია და დღეს ქალბატონი ლომჯარია აგრძელებს იმ კურსს, სადაც აგრძელებდა ბატონი ნუჩანანუაშვილი. ესაა ტიპიური გარიგება მაშინ, როცა ბუმი დგას ქვეყანაში, რომელიღაცა პედერასტს ფეხზე კოლგოტკა რო გაეხეს, თავზე გადაულიან ყველას რა და სინამდვილეში ამხელა დანაშაულის ჩამდენები ხო დღესაც რჩებიან აი სხვადასხვა უწყებებში და არა მარტო რჩებიან, არამე წინაურდებიან. ვინ შევძელით ამაზე ხმამაღლა საუბარი, ზოგი გაგუშვეს შეერაღებული ძალებიდან, ზოგი დღემდე დისკრიმინირებულია და ვერანაირად ვერ ახორციელებს საკარიერო კიბეზე სვლას, როგორც სამხედრო. ფაქტიურად არის, ეს არის კრიმინალი, ეს არის გლობალური კრიმინალი და ისეთი ადამიანებს, რომლებსაც თავში მოდის ესეთი აზროვნება, ხო, არა თუ უნდა რჩებოდეს ამ უწყებაში, საერთოდ უნდა იყოს გაგდებული, მაგრამ აღნიშნული ოფისი, რომელიც წარმოადგენს უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის მისიების გატარებას, ხო, არაერთხელ იქნა მოწოდებული მას სხვადასხვა პრესის მეშვეობით, ეს არის გაზეთიალია, ეს არის ასავალ-დასავალი, სხვადასხვა ტელევიზიებითაც იქნა დაძახებული, მაგრამ თანამშრომლები, რომლებიც აგზიან პრესამსახურში, არა თუ ეძებენ ასეთ ფაქტებს, საერთოდ უყურებენ აი ასეთ სიტუაციას. გადაუღეთ ერთი ამ ქალბატონს თუ შეიძლება, კარგად, რომ დაინახოთ. სახეგვანა, მობძანდით. წამოდით, არამარ გასხადებით, გიორგი, ჩვენ გვინდა გიორგი წაკაძე. ისევ გავდივართ იმ ლაბირინთს, რომელსაც გავდივართ მი ჩვენ ვცდილობთ, რომ არანაირად ამ რისკს არ გადავცეთ არავის, სანამ ქალბატონი ლომჯარია თვითონ არ ჩამოვა აი აქ და თვითონ არ დაინტერესდება აი ამით და ამის ნახვის შემდეგ არ გამოიყენებს სახალხო დამცველის წესებს. გასხადება დაწერილია, ჩვენ გასხადებით.
განცხადების ნომერს გიორგი წაკაძე რომელიც არის თქვენ თანამშრომელი უნდა ჩამოგზავნდეს საფას და განმარტოს ამისთან დაკავშირებით ყველა დღეს ჩვენ მოსული ვარ თქვენ პრობლემის თაობაზე ძალიან ცუდია აი თქვენ თუ პირველად გესმით ამ პრობლემის შესახებ ეს არის ძალიან ცუდი ძალიან ცუდად მუშაობს თქვენი პრესამსახური მე არ მინდა თქვენთან კონფლიქტში შემოვიდე მაგრამ აი ამ წამებას ამ არა ადამიანურ მოკშულებს ყავს ყავს თუ არ ყავს გეკითხებით თუთა ადამიანური პოზიციებიდან კორექტი შეგაგინეთ დაგლანს არაკანონსაც ნამდვილად გავაკეთეთ ماشي გეკითხე ესე გავაკეთეთ განცხადებას დაიტოვებენ არანაირ განცხადებას დაიტოვეთ ერთი განცხადება თქვენ ჩაბარებული და დღეს მე მოვედი მის გულწრის გამეკო ნომჯარიას პოზიციას მე ტელეფონში დაუფიქსირეთ საკაზეს წინააღმდეგ შემთხვევაში აი ამ ვიდეოებს გავავრცელებ პირდაპირ საჯაროდ მართლაუფლებების დამცველს ამას მოვახსენებ მოხსენებული აქ და მოვითხოვ მაგან პოზიციის დაფიქსირება ერთი წუთი გიფიქსირე მე ეს საქმიანობა გაბიანთან საერთოდ ჩვენ საუბარში და დიალოგში არ შევარ იმიტომ რომ ეს არის ძალიან ცუდად არის დახასიათებული სამსახურების მიერ მე შემიძლია განახო ასეულობით წერილი სადაც მასია საჩივარი შემოსული ეხლა რა შეიძლება დანარჩენს ხო ჩვენ და მე წერი არა ვარ ნუნჯარიასი უბრალოდ ის როცა აქტიობასი ჩვენ სამოქალაქო სექტორში არა ტრადიციული ცხოვრების დაცვის თემაზე აი საქმე რაც ვთქვი და კეთილი იყო ეს დაცვის მომძანი ძმაო დაბზანს თქვენ ძღოლი ხართ ვაინს რატომ და დაიღარ საკითხებზე მუშაობს მითხარით მოუწოდებს სახელმწიფო უსაფრთხოებას მოხსნას ის თანამშრომელი რომელიც დასაქმებული ყავდა და მიმაგრებული ყავდა კონკრეტულ ბაზაზე შეერღებს ტექნიკის ბაზაზე ის ფლობდა აბსოლუტურად სრული ოპერატიული ინფორმაციას ამიშვილ დანაშაულის შესახებ და არანაირი რეაგირება ამის შესახებ არ მოახდინა და მე მაქვს ინფორმაცია რომ ის დაწინაურებული იყო მე მის განეიტრალებასაც მოვითხო იმიტომ ეს საშიში შესაძლებელი იყო პირადად მაინტერესებს ერთი რაღაცა შეკვდება საერთოდ ახლა რა ხდება ეს ის მე ჩაყენებული მყავს საქმის ხურში ნაშაამი რეჯიმი გარდა ამისა სხვა პერსონები სამოქალაქო აქტივისა დაახლოებით ერთი ხუთკაციანი ჯგუფი ვართ პირველ ეტაპზე რომელიც აი ამ ვიდეოს ნახვას მოითხოვს ნომჯარიასთან ერთად თითო მასალის და თითო ნაბიჯის გავლას მოითხოვთ აი ხო ხარ ახლა საქმის ხურში იმიტომ რომ დავარკვა ხომ არ ხომ არ დონებს თუ არ ფასარი და როგორ უნდა აი ეს სანამ ეს გაგრძელდება ფაქტიურად ეს წარმოადგენს საქაურობა იღებენ თვილა ხეფასებს და მე ამათი ამის თქმის მოტივი მაქვს თუ ასე იყო ნანუაშვილის დროს ნახოთ ერთი ნომჯარიას და შეხდება მე მაქვს ოფიციალურად კითხვები გამიჩნდება აი ამ საქმის მერე აი ამ აპარატის მიმართ იმიტომ რომ არსებობს უსაფრთხოების ალგორითმა ქვეყანაში და არსებობს თანამდებობაზე დასანიშნი პირების ალგორითმული სია, სადაც უბრალოდ არ შეიძლება კომპრომეტ დამოკიდებული საზოგადოების დაწინაურება. ძალიან ხშირად მესმის აი ამ აპარატიდან რომ სისტემების უფლებები იყოს დაცული. ვინმე ხომ არ არის აი ამ მიზნით დაკომპრომატებული. გამარჯობა. გამარჯობა. გამარჯობა, ცეთ ფოტონებიო. შეიძლება დაგელაპარაკო. კი, კონდო, ცეთ დავლაპარაკო. აბა, ვიდეო კამერა ჩართულია. ბატონო, ვიდეო კამერა უნდა გქონდეს ჩართული. ვიდეო კამერა ჩართულია საჭირო. იმიტომ რომ გამჭირვალეობის წინააღმდეგ ხარ? რომ გამჭირვალეობის ვისაუბრო? თქვენობით ვისაუბრეთ? თქვენობით გამჭირვალეობის წინააღმდეგ ხარ? არა, მაგრამ შეიძლება მაგრამ დასამალი არაფერი არ მაქვს, აკვი ვილაპარაკოთ კონტრაბინიცი არაფერი არ საქმეა. გელაპარაკები გულით და პირდაპირ. არა, აგრესიული არა ვარ, ძალიან ცუდი გამოცდილება გვაქვს ჩვენ ორგანიზაციაში. ცუდი გამოცდილება. ნუ ხა თქვენ იქნებით თუ თქვენ საზრდილზე სხვა იქნება, ათეულობით ადამიანის შეკვდა აქამდე და რეაგირება არ ქონდა და არა მაქვს ის განცდა რომ თქვენს მიმართაც დობა უნდა გქონდეს. დობა და განცდა რა გქონდა? იმიტომ მოვდივარ სახელმწიფოს დაქვემდებარებული იმ მომზადებაში მეღება შეკვდეს. კიდაბიგე, აი რატომ გულელაპარაკები? თქვენ ის გეუნებით აქ რატომ უნდა მოყვიდეთ და არ უნდა მოყვიდეთ? აბა რა ვერ გავიგე. იმ მარტივ რაღაცას გეუნებით, თუ ნდობა გაქვთ და მოგზავდით და რაღაც უნდა გავაკეთოთ. თქვენ არა გაქვთ სურვილი რომ საზოგადოებას მივანწოდოთ პირდაპირ ეთერში საუბარი? ძალიან გამჭირვალეთ. მაშინ თუ ხართ გამჭირვალე, ვისაუბროთ ძალიან გამჭირვალეთ და არანაირად თქვენ კაბინეტში არაფერი არ მისახლებთ. აქ არის დისკი, გესასთან დაკავშირებით ხართ. ჩემ მე როცა შეხვედი ხარ? არა, არ შეხვედი. და კი ბატონო, გასაგებია. რა პრობლემა გაქვთ ხა მე რო უნდა ვიცოდე და რა არის? პრობლემა საზოგადოებას და მე მოჩვენ ვისაუბრეთ, ხო? გიორგი საქაძე არა ხართ თქვენ? არა, მე გიორგი ბურჯანი. გასაგებია, სასიამოვნოა ბატონო გიორგი.
არმიის თადარიგის ოფიცერი დავით ნემსაძე ვარ 2008 წლის ომის მონაწილე. ძალიან კარგი. ხო. საქმე ეხება ესეთ რაღაცას. ერთი ძალიან ცუდია, მე დამიკავშირდა გიორგი წაკაძე და ამას მე ახლა ვერ უყურებ. ხა. სინამდვილეში უნდა ყოფილიყო, იმიტომ ეს ჩემი აკუსო შეთანხმდა. თქვენ რო იცოდეთ ამის ინფორმაციის წყაროდ გაჭრით. შემოსულია ჩემი განცხადება, ეს არის ნომერი, აი განცხადების შეგიძლიათ თქვენოთ. აღნიშნულთან დაკავშირებით საქმე დაიწყო თამარ გაბიანის დროს, როცა მინისტრი იყო ქალბატონი თინა ხიდაშვილი. საქმე ეხებოდა შეერღებისა და ტექნიკის ბაზაზე პატარა ბავშვების, ცირეწლოვანი ასაკის ბავშვების საყარაულო შემოყვაზე გადმოსმას მოატყუეს ისინი, რომ მათ ტანგებში ჩასვამდნენ ყარაულის უფროსმა ბატონმა ნიკოლოს ქველაზე. ხანძარსაწინააღმდეგო მილში ეს პატარა ბავშვები ჩააყუდა თავით, შემდეგ გამოიყვანა იქედან, აგინებდა დედა, შეიყვანა საყარაულო ოთახში, ჩახარდა შარვალი და დასვა ღუმელზე, შეშის ღუმელზე, რომელიც არ იყო გაცხელებული. გამოიღო იქედან ნახშირი და უსმენდა ჯერ სახეზე, მერე მუცელზე და ასე შემდეგ. შემდეგ რა ხდება? გაიყვანა, დასვა მერე ატაპლენიაზე და დენის კამის იმიტაციას უკეთებდა. ამას შეესწრო შემთხვევით მეორე ოფიცერი. ლევან კობაიძია ეს ოფიცერი, დღეს არის მოკმედი ოფიცერი. ეს ყველაფერი მითხრა მან მე, როცა ვიყავი ოფიცერი და მსახურობდი აღნიშნულ ბაზაზე, აღნიშნული ბავშვები მოვიდნენ და ყველაფერი მე მომიყვეს დამატებით. მე ამის შესახებ ვისაუბრე ხმამაღლა. მე გამომიშვა შეერაღებული ძალები. ეს სხვა თემაა განხილვის, მაგრამ რეაგირება ამას არანაირი არ მოყვა. მოყვა ის, რომ აი ბავშვები რასაც ლაპარაკობენ აი ამ ფაილში, სამხედრო პოლიციის წარმომადგენელი მივიდა მათთან სახლში, მაშინ იყო სერგო ზაგნიძე და განუცხადა, რომ თქვენ არავის არ უწამები ხართ, თქვენ არაფერს არ დაწერთ, თქვენ არაფერი არ ეცნობიერება არის აქ. რა შეეხება დანარჩენს, თამარ გაბიანს მე არაერთხელ უთხარი, ქალბატონ ხომ არა ხართ მის მაგალითად სამხედრო კომბუსი ხო სახო დამწოდის მოადგენე. ასე გაბიანი ისე მის თანამდებობაზე რჩება. თამარ გაბიანმა არაერთხელ უპასუხისმგებლოდ არათუ თვითმოკვლევა დაიწყო. თქვენ ხო გაქვთ მოკვლევის უფლება სახალხო დამწოდის აპარატ. მოდიო რა ერთი განახო ეს ბავშვების დედები რა წერე. გიმეორებ კიდევ ერთხელ რომ აღნიშნული ბავშვის დედა აი ამ აქტის განხორციელების შემდეგ მისული იყო სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე ყვირილის წივილით და ის სამხედრო ნაწილის მორიგემ საყარაულო ჟურნალში დააფიქსირა. აქ შეიძლება მეიმეც ამ საქმეს პროკურატურიდან არაფერი, ეს ბატონი დაწინაურებულია დღეს თანამდებობაზე, ეს დამნაშავეები ისევ რჩებია. მე გამაჩნია ესეთი განცდა, ეს სწორად გამიგეთ რა, მე ძალიან დიდი რეპრესია გავიარე და ახლა ამის მოყოლი თქვენ თავს არ შეგაცემთ, პირადული აქ არაფერი არ არის. როგორ უნდა აღმოჩნდეს აი ეს ადამიანები დაუშჯერი და მე ისე ქალბატონი ლომჯარიას განცხადებს, რომ თითქოს არა ტრადიციული წვილები დაჩაგრულები არიან ჩემ ქვეყანაში და არანაირ რეაგირებას არ აკეთებს, მაშინ როცა რელიგიური ბრძოლები შეურაცხყოფა ხდება. სად ნახავდნენ ისე? არი არაერთი ვნახე, რომ საკონსტიტუციო დაკანონ საკონსტიტუციო დონეზე ითხოვს დაკანონები. არის ხოლმე ნინოლონჯარია? არა, მანახეც არ არის ნახო, ამიტომ ზოგი. პრესაშია ბატონო, პრესას არასწორი ინფორმაცია თუ აქვს ახსნა. მაშინ რატო არ ხმიანება თქვენი პრესა? პრესას ხმიანება თქვენ ხო არიქით ამის შესახებ? ამასთან დაკავშირებით. როგორ არის ძალიან დაბალი ინფორმირებული? აი, თემაზე ვისაუბრეთ, რა ეს დაბნოსი სისტემა რა არის? არა, არა, მე მაქვს ჩემი პოზიციები სამოქალაქო. კარგი, მაგრამ მე შეკონტრაზე კონკრეტულ თემაზე ვისაუბრებ. კონკრეტულ თემაზე გელაპარაკები, მე ამ ვიდეო ფირს არ დაგიტოვებ თქვენ, სრულად არ შეჭუს ნიშნობები. ერთი პატარა მიზეზის გამო, გამჭირვალეობის დონე არის თქვენთან ძალიან მინიმალური. განსაიცით თამარ გაბიანს მიეწეთ ათეულობით დაღლება. რო სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე მისულიყო და მოეკულია. მან რაღაცები მოიკვლია, რაღაცებს ხელი დააფარა, რაღაცებს მშველობა არ მისცა, საერთოდ არაფერი არ გააკეთა, შეკვირდებოდა მის ანგარიში შეყვანა სამოდენი ოფიცერი და შემდეგ ისეც მოიწყვა. ანუ პირდაპირ გეტყვით, ჩვენ მაგის ნდობა არ აქვს. ჩვენ შექმნილი გვაქვს სამოქალაქო ჯგუფი კონტროლისა, რომელიც აი ამ ვიდეოს ქალბატონი ლომჯარიას წინ ნახავს, ამას გადაცემს პირდაპირ ეთერში, ასე როგორც ჩვენ საუბარია და თითო დეტალზე გვექნება სამოქალაქო თანხმობა. თუ ჩვენი პოზიციები დაემთხვევა ერთმანეთს და რეალურად თქვენი აპარატი ამას სამოქალაქო დონეზე წამოწევს, მადლობის მეტი საქმელი არაფერი არ მექნება, მაგრამ როგორ დაწამოწევთ თუ ვიდეოს არ მოჩვენებთ? არა, ვიდეოს გაჩვენებთ ქალბატონი ლომჯარიასთან ერთად, როცა შევიკრებებ ჯგუფ თქვენ ამ საწნამდებო გა სამო არ არის მართო შეიძლება ნახო განაცხადო არ შეიძლება იმიტომ რომ როგორ შეგვიძლია აი განსხვავების ნომერი ჩვენი მეთოდიკა გვაქვს თქვენ აპარატთან მუშაობის, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება გვაქვს ნაო დავით მახარაიშვილი, რომელიც ავღანეთის ომის ვეტერანი იყო, აქ დავალაგა ჩვენ მედლები მოვიტანეთ. ადამიანი არაფრის გულისთვის გამოუშვეს, ნაღმზე აფეთქებული ბიჭა, ეგ ესმით, როგორი მედლები მიღებული ღირსების ორდენი, ყველაფერი და აქ გაბიანმა ეს არც არაფერი არ გააკეთა, ვითომ არც არაფერი არ მოხდარა, ვითომ აი ამ ბარიერის იქეთ არ ვარსებობდეთ საერთოდ. რა, ამიტომ გამჭირვალეობის დონე თავისთავად მოგხსენება, ვერ იქნება ის გუნდონის, რასაც თქვენ ვითხოვთ ჩვენ. ბატონი წაკაძე არ ჩამოვა?
დაგვიეკა და მოვე. შევძლებს თქვენთან, ანუ ლონჯარიას ნახვა გვინდა. სამოქალაქო ჯგუფს. რომელიც დაკომპლექტებულია საკმაოდ ცნობილი სახეობებით. ეს ალბატონინოს მოადგილე. ამ სფეროზე მუშაობს. შეგიძლია იგივე მითხრათ, მე რასაც ეტყვით ალბატონინოს, ჩათვალოთ ალბატონინოს. ალბატონ, თქვენ ჩემთვის არ ახართ ის პერსონა, რომელსაც მე სამოქალაქო სექტორში პასუხს მოთხოვ. კეთილი, მაშინ როგორც გიჩვენეთ ალბატონინოს დაალოდეთ. სასიამოვნოა თქვენთან ურთიერთობა. ხო, მე ცოტა სხვა პოზიცია მივიღე ახლა. კარგია, რომ ესე ნუ შეშფოთით, ნუ სწორად შეშფოთით. კარგია, რომ ესეთ რაღაცეებზე იმპულსაციას აკეთებ, მაგრამ როგორი იქნება შედეგი, აი ამას ნახოთ. პოლიტიკური და ძალიან გთხოვთ ასევე მიიღოთ შემდგომ როგორც ცნობის სახით ორგანიზაციის წესითაც მოგმართავთ ამასო თამარ გაბიანთან მიმართებაში ახალ ყოველას მოვაჯარის კასანთან რომელსაც სასამართლო აისა გადაწყვეტილება თავდაცვის სამინისტროს გამთხოვნების არანაირად ასრულებაში არ მოხავს თავდაცვის სამინისტროს ეს აქტები თამარ გაბიანის ფუნქცია შეურაცხყოფს თითოეულ ჯარისკაცს თუ რომე პრეტენზია გაქვს პრეტენზიები მომმართე მე დაწერე განცხადებაში და უშუალოდ შევხვდები მე და თქვენ დავულაპარაკებ გავლით ყველა საკითხს. ალბათ ჩვენ არ დაგიმალავთ ბატონო გიორგი, ხო, ჩვენ ვაპირებთ ძალიან დიდი აქციის მოწყობას, აქ სამხედროები, მარტო სამხედროები და იმ შემთხვევაში აპირდაპირგეუბნები თქვენ აპარატთან ვაპირებთ საბრძოლო მედლების ჩაბარებას. ერთხელ დემონსტრირებული იყო ეს მედლები და შემდეგ თამარ გაბიანი იქნება ამის მოტივი, რომ საბოლოოდ ჩაბარდება ესენი თქვენ და მე რა მიშედა გამიგეთ. ხო, დაგიმალავთ. სქონდა ლაპარაკეს მე? აა გიორგი და აა ამ ფისმა პრობლემა. მოდი შეგეძლო. გიორგი, ახალი ამონა თავად დაგირეკა. ხო, გიორგი, დავთი, გიორგი, ჩემ პოზიცია ესეთია, განცხადება თქვენ გაქვთ, აჰა, გასაგები. თქვენს შემოქმედებასაც გავაცანი, ჩემი სიტყვერი პოზიცია, თუ საკმარისი არ არის შეიძლება დაქო შეადგინოთ აქტი, თქვენ გაქვთ ამის უფლება, სული უფლება. ჩვენ ვართ სამოქალაქო ჯგუფი, ჩვენ გვინდა ამ ვიდეოს ლუსტრირება. თვითოსიტყვის და თვითო დარგვების შესახებ რეაგირების მოხდენა, ასევე დაკონტროლება იმ ორგანოებისა, რომელიც იძიებდა ამ საკითხს და იმ პერსონებზე გამოძიების დადგენა, ვინც მოახდინა ასეთი საშინელი ფაქტის ახალისება. ქალბატონ ლონჯარიას ამ საქმეებით და ჩვენ რეაგირებას მოახდენ ადეკვატურად. გარდაცნობები. როგორია ჩავარის საჭირო უბრალოდ აღარი განაცხადა. არა, ახლა სახით შეგიძლიათ შეადგინოთ და თუ ნუ ახალ თემას აღარ ნახა, ეს და ამ ამაზე ახლა ნუ პრესასთან საგემიხარო. მე ვცა გაგირეკეთ, თხოვეთ რომ ამ ინფორმაციაზე გზაგვეათ შეფოთილი იყოს. შეგაფერია განაცხადება, სულ ყოფილია განაცხადება. სულად სულყოფილია. ჩვენ აქტი ჩემოა, საერთო ხელმოწერი ჩემოა. განაკი რამის გამალავა, ვერა აკუტალი ყველაფერი. როცა უარი განაცხადა და სამხედრო პოლიციის თანამშრომლობა დაიყვანეს ეს და უთხრეს, რომ შენ არავის არ ჩაუდიხარ ჭაში და ენკოლაბე არ მოხდარა. გესალმებით, მე წარმოვადგენ შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფს, არასამთავრობო ორგანიზაციას, ვარ არაღიარებული ვეტერანი, როგორც ბევრი უამბრავი, ზოგი აღიარებული ზის ჩვენ შორის და უსმენ ქალბატონს, რომელიც სახალხო დამცველის წარმომადგენელია. მე მიკვირს, რა სითხოთ თქვენ, როცა თქვენს აპარატს აქ საიდუმლო დაშვება. ეს თავისთავად ინფორმაციის დავასრულებთ თუ შეიძლება. ინფორმაციის ისეთ ხარისხულ წდომაზე განაპირობებს, რომელიც პერსონალურ ინფორმაციაზე მეტია. კონკრეტულად სამხედრო ომბუდსმენს, რომელიც შედის თქვენი აპარატის დაქვემდებარებაში და აღნიშნო მინდა, რომ სრული უმაკნისია, როგორც თქვენი აპარატი და არის პოლიტიკური ელემენტი, ბერკეტი და მეტი არაფერი. ასე რომ ჩემთვის ცოტა უცნობია, რა პერსონალურ ინფორმაციას ითხოვთ, როცა არა მარტო ამადროს ხდებოდა წამება, არამედ შეიარაღებისა და ტექნიკის ბაზაზე პატარა მცირეწლოვანი ბავშვები გადაიყვანეს საყარაულო შენობაზე და განსამუხტ მილში ჩატენეს თავით. უამრავი შემიძლია ესეთი გელაპარაკოთ, უამრავი ჯარისკაცის უკაცრავად დავასრულებ თუ შეიძლება. კარგად იცის თქვენ აპარატში ეს ხელმძღვანელმა პირებმა. უამრავი ჯარისკაცის წერილი შემიძლია წარმოგიდგინოთ, სადაც უდიერ მოპყრობას და თვითმკვლელობამდე მიყვანაზია საუბარი. მე ჰაერზე არაფერს არ ვლაპარაკობ და ყველაფერზე თქვენ გქონდათ პერსონალურ ინფორმაციაზე მეტი. რეაგირება თქვენ იყონული, თქვენ იცავთ მხოლოდ არატრადიციული მიმართულებების ადამიანებს და წარმოადგენთ უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის ელემენტს, რომელიც მიზანმიმართულად ებრძვის ჩემ ქვეყანაში ტრადიციას.
როდესაც კალბატონი თინახიდაშელის განცხადებებს იხილავთ, როდესაც მის სახეს დაინახავთ, თქვენ არამარტო იმის შესახებ უნდა იფიქროთ, რომ ეს არის დედა, რომელიც საკუთარ შვილებს ქვეყნისთვის თავგანწირვას არასწავლის, არამედ ეს არის ადამიანი, რომელსაც შეუძლია ბავშვების მწამებლები გააბრაოს, შეინახოს და დაანწინაუროს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ეს მის პოლიტიკურ იმიჯს ასე ჭირდება. მოგახსენებთ, მე გახლავართ საქართველოს თავდაცვის ძალების ოფიცერი და 2008 წლის აგვისტოს მოვლენების მონაწილე კაპიტანი ლევან კობაიძე, რომელმაც იძულებით დავტოვე თავდაცვის ძალები და ქვეყანა. ახლა მე მინდა გესაუბროთ ბავშვების წამებასთან დაკავშირებით, რადგან ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს ამ თემის სპეკულაცია. და მინდა გითხრათ მოკლედ, თუ რა მოხდა მაშინ. 2016 წლის გაზაფხულზე, შეიარაღისა და ტექნიკის სარემონტო ბაზაზე, მინდოდა მესარგებლა საყარაულოს საპირფარეშოთი. როდესაც მივედი საყარაულოს შემოღობასთან, შორიდანვე შევნიშნე ორი მცირეწლოვანი ბავშვი ეზოში. რომ მივედი, მკითხე ვიგითებს, თუ რატო იყვნენ ეს ბავშვები სველები, ტანსაცმელი და მთლიანად სველები რო იყვნენ და რა უნდოდათ საერთოდ, რიგითებმა მიპასუხეს, რომ ყარაულის ფორსმა კაპიტანმა ნიკოლოს ქველაძემ ეს ბავშვები გადმოასმენინა ღობეზე და თავად წყლით სავსე კასრში აკურკუმელავა ეს ბავშვები. მოგეხსენებათ, რომ მოსკოვის პროსპექტზე არის ეს ქვედანაყოფი და არის საცხოვრებელი კორპუსები იქვე საყარაულო შენობასთან და ეს ბავშვები ღობეზე ამოდიოდნენ ხოლმე და ესაუბრებოდნენ რიგი ჯარისკაცებს. შემდეგ რო გავაგრძელე გზა საყარაულო შენობისკენ, რო შევედი საყარაულო შენობაში, ფხიზელიცვლის ოთახში, დამხვდა ესეთი სიტუაცია: ორი რიგით ჯარისკაცს, რიგით კასუმოვს და რიგით გიგლემიანს, ეს ცირეწლოვანი ბავშვი 17-18 წლის ბიჭი, გვარად არაქელიანი, კლავებში ეკავათ, ხოლო ყარაულის უფროსი ნიკოლოს ქველაძე ერთ ხელში შეშის გუმელიდან გამოღებული ნაცარი ჰქონდა და ამ ბავშვ სახეზე უსმევდა და მკერდზე, ხოლო მეორე ხელით ყურებს უწრეხავდა. ეს ბავშვი მთლიანად თავის ტანსაცმლიანად სველი იყო და განწირული ხმით ყვიროდა და შველას ითხოვდა, ტიროდა. აღნიშნული ფაქტი მომენტალურად განპირთე და გავაშვებინე ხელი და ვუთხარი, ეს ბავშვი სასწრაფოდ უნდა გაიყვანა საყარაულო შენობიდან და არ შეიძლებოდა როგორც ამ ბავშვს ექცეოდნენ. ხოლო ნიკოლოს ქველაძე მიპასუხა, რომ ეს მისი საქმე იყო და მის წინა დღეებში ეს ბავშვი აბრაზებდა და ასე უხდიდა სამაგიეროს. მე ვუთხარი, რომ სასწრაფოდ უნდა გაეშვათ ეს ბავშვი, კიდევ გაუმეორე და ვუთხარი, რომ საპირფარეშო და როგორც გამოვიდოდა ეს ბავშვი აღარ დამხვედროდა ამ შენობაში. საპირფარეშო და რომ გამოვდიოდი, ამ ბავშვის განწირული ხმა მესმოდა. იქვე გვერდზე იყო საშრობი ოთახი, სადაც ეს ბავშვი შეუყვანიათ და გამათბობელი არის დენის ბეჭებით იყო ეს ბავშვი დაწვენილი, რიგი ჯარისკაცებს ეკავათ, ხოლო ნიკოლოს ქველაძე ერთი ხელით ჩამთვლელ გამომთვლელთან, ხოლო მეორე ხელით კი ამ ბავშვს შორტს აზრობდა და ჩამთვლელ გამომთვლელზე იმიტაციას აკეთებდა, ვითომ დენი შედიოდა ამ გამათბობელში და აშინებდა ამ ბავშვს, რომ დენი დაარტყავდა. ეს ბავშვი შიშისაგან განწირული ხმით ყიოდა და ტიროდა და შველას ითხოვდა. ეს ბავშვი მაშინე გავაშვებინე და ჩემთანეთა საყარაულო შენობა დატოვა ამ ბავშვმა. ამ ფაქტის შესახებ გაიგო მშობელმა დედა, რომელიც იმ დღისითვე მოვიდა ქვედანაყოფის განშვე პუნქტთან და ითხოვდა მეთაურთან შეხვედრას. ასევე ეს ფაქტი დააფიქსირა მაშინდელმა ბაზის მორიგემ ჟურნალში. ჩემგან გაიგო ბაზის მეთაურმა პოლკოვნიკმა ილია ლუტიძემ და ასე მითხრა: არა უშავს მე რა მოხდაო, ნუ ღარ გააზვიადებთ ამ ფაქტსო და ნუ გაიტყვით სამხედრო პოლიციასთან და მაგით დამთავრდებაო, არა უშავსო. ასეთი პასუხი გამცა. მეორე დღისით დავით ნემსაძემ, საც გაეგო ეს ფაქტი,
რიგით ჯარისკაცებისგან და ჩემთან გადაამოწმა ეს ფაქტი, რომელიც მე დაუდასტურე, რადგან პირადად ვიყავი ამ ფაქტის მხილველი და მოწმე. შემდეგ მე და დავით მომსაძემ ეს ფაქტი გავახმაურეთ სამხედრო პოლიციასთან, ბაზის სამხედრო პოლიციამ გაიგო, მაგრამ უშედეგოდ. დავით მომსაძემ შემდეგ გენინსპექციაში წაიღო ეს საქმე, დაგვიბარეს, დაგვკითხეს ამ თემის ირგვლივ. მუქარები დაგვიწყეს გენინსპექციაში, იქ შემოვიდა ედუარდ დემეტრაშვილი, ილია სუხიაშვილი და დაგვიწყეს მუქარები, რომ თუ რატომ მივიტანეთ ეს ფაქტი მათთან, ეს ბავშვების წამების ფაქტი, შეიძლებოდა არ გაგვეხმაურებინა, რომ ამის შემდეგ ჩვენ ქვეყნის დანაყოფში ვეღარ იქნებოდით კარგად და იმუქრებოდნენ. შემდეგ ამ ფაქტის შესახებ თავდაცვის სამინისტროში პატაკით მიმართა დავით ნემსაძემ, მივედით ერთად ფარით დარეკა დავით ნემსაძემ, მაშინდელი მინისტრის თინახიდაშელის მოადგილესთან, ანა დოლიძესთან. ანა დოლიძეს წარმომადგენელი ესაუბრა ტელეფონზე, რომელმაც გაიგო რა თემასთან თემის ირგვლივაც ვიყავით მისულები ამ ბავშვის წამებასთან დაკავშირებით და გვითხრა, რომ ვერ მიგვიღებდა ანადოლიძე, როგორც გაიგო ეს ამ ფაქტთან დაკავშირებით, რომ ვიყავით მისულები. წამოვედით იქიდანაც უშედეგოდ. შემდეგ ეს ფაქტი დავით ნემსაძემ და მე მივიტანეთ სახალხო დამცველთან, მაშინ იყო უჩან ანუაშვილი, მაგრამ არც კი მოგვისმინა საერთოდ და არანაირი შედეგი არ დადგა მათი მხრიდან. შემდეგ რამოდენიმე წლის მერე ამ ფაქტის შესახებ დავით ნემსაძემ და მე ამ ბავშვიდან მოვიძიეთ ინტერვიუ პირადად ამ ბავშვისგან და არსებობდა ვიდეო მასალა, რომ ეს ბავშვი იძახის თუ როგორ აწამეს და როგორ მოექცნენ ამ ბავშვს და შემდეგ სამხედრო პოლიციელი წარმომადგენელი როგორ მივიდა მის სახლში და თითით ტუჩთან მიტანით როგორ გაართხილა, რომ ჩუ რომ არსად არ ესაუბრა ამ თემაზე ამ ბავშვს და ასეთი მუქარებით სამხედრო პოლიცია დატოვა ამ ბავშვის სახლი. ეს ყველაფერი მასალა ქონდა დისკზე მიტანილი ნინო ლომჯარიასთან, რომ გაიგო რაზეც ვიყავით მისულები, არ მიგვიღო და უკან გამოგვაბრუნა. შემდეგ ამ თემით ასევე თავდაცვის სამინისტროდან გიორგი მოლოდინი იყო დაინტერესებული და იმუქრებოდა და მეთაურთან არაერთხელ დარეკა ლუტიძესთან და ლუტიძემ გვითხრა, რომ ჩვენ ამ თემით გავირთულეთ საქმე და ურეკავდა მას გიორგი მოლოდინი თინახიდაშელის დავალებით, რომ ამ ფაქტზე ჩვენ გავჩერებულიყავით, აღარ გავგრძელებინა ბავშვების წამების ირგვლივ საუბარი საერთოდ და შემდეგ მოხდა ისე, რომ ამ თემის ირგვლივ ამ თემას შეეწირა დავით ნემსაძე, ერთ თვეში მიზანმიმართულად გამოუცხადეს სამი საყვედური და დაითხოვეს შეიარაღებული ძალებიდან და დევნიდნენ მიზანმიმართულად. მინდა გითხრათ, მერე შემდეგ გიორგი მოლოდინმა დავით ნემსაძეს პირადი საქმე გაასაჯაროვა, რაც არის სისხლის სამართლის დანაშაული. ასე მოხდა ეს ყველაფერი. ერთხელ და სამუდამოდ რო გაიცეს ამ შეკითხვებს პასუხი, ახლა კი კარგად ბრძანდებოდეთ. ევროპაში არ დარჩება არც ერთი ტრიბუნა, სადაც ეს საკითხი არ იქნება დაყენებული და სადაც მისი პერსონა, როგორც დანაშაულებრივი ფაქტურა, არ იქნება ხილებული, როგორც კრიმინალი. მოგიწოდებთ აბსოლუტურად ყველას, გავრცელოთ ეს დოკუმენტალური ვიდეო, რომელიც ფაქტობრივი მტკიცებულებით არის გამყარებული და ანახოთ მთელ საქართველოს, თუ რა კატეგორიას აქვს დღეს პრეტენზიები მართოს სახელმწიფო და ხელში ეკავოს ძალაუფლება და ილაპარაკოს კანონისა და მართლმსაჯულების სახელით.